მოდი განვიხილოთ ისევ წინა ვიდეოს მაგალითი, მაგრამ ამ შემთხვევაში ფუძეთ მეთოქსიდის მაგივრად კონდეს ასეთი მოლეკულა. კონდეს C დაკავშირებული 3CH3 ჯგუფთან, ანუ 3 მეთილ ჯგუფთან და დაკავშირებული ასევე O-თან. ამას ტერტბუტოქსიდი ქვია, ტერტბუტილი, რადგან გვაქვს მესამეული ბუტილის ჯგუფი დაკავშირებული O-თან, ანუ ტერტბუტოქსიდი. ტერტბუტოქსიდს თუ დავახასიათებთ, იგი არის ძლიერი ფუძე, ზუსტად იმავე მიზეზების გამო, როგორც ჩვენი მეთოქსიდი, მას ჟანგბადზე აქვს უარყოფითი მუხტი და შეუძლია ამ მუხტის გაცემა, მაგრამ იგი კარგი ნუკლეოფილი არ არის. იგ მას ნუკლეოფილობაში ხელს უშლის მისი დიდი ზომა. მას აქვს სამი ჩამნაცვლებელი, რომელიც ხელს უშლის ჩვენს რეაგენტთან მიახლოებაში. შესაბამისად იგი კარგი ნუკლეოფილი არ გამოდის. სხვა პირობები უცვლელია, გვაქვს აპროტონული გამხსნელი, რომელიც E2-ს და SN2-ს გადახრის ჩვენს რეაქციას. გვაქვს ჩვენი ბრომციკლოპენტანი, რომელიც არის მეორეული, რომელიც არც SN2-ისკენ გადახრის რეაქციას და არც E2-ისკენ, მაგრამ ამ შემთხვევაში, რადგან გვაქვს სუსტი ნუკლეოფილი, ცუდი ნუკლეოფილი, მაგრამ ძლიერი ფუძე, SN2-ის ტიპის რეაქცია გამოირიცხა, რადგან ნუკლეოფილი არ გვაქვს, მაგრამ E2-ის ტიპის რეაქცია დარჩა, რადგან გვაქვს ძლიერი ფუძე. ამიტომ რეაქცია წარიმართება მხოლოდ E2 ტიპის მექანიზმით, SN2 საერთოდ არ წარიმართება, ხოლო რაც შეეხება E2-ს, იგი ფაქტობრივად იდენტური იქნება, უბრალოდ სხვა ფუძე მიიღებს მონაწილეობას, მოდი წავშლი ამას და ამას და მის მაგივრად დავხატავ შესაბამის მოლეკულებს გვექნება. ტერტბუტოქსიდი აქვს და შედეგად ამ რეაქციის შედეგად კი მივიღებთ ტერტბუტანოლს, ანუ გვექნება აქ H დაკავშირებული ტერტბუტილის ჯგუფთან, უფრო სწორად OH-ში დაკავშირებული ტერტბუტილის ჯგუფთან. ხედავთ თუ როგორ შეიძლება შევცვალოთ ჩვენი რეაქციის გამოსავალი ასეთი მცირე ცვლილებითაც.